საქართველოს დაშლის გენეზისი. გიორგი მეშვიდე, კონსტანტინე პირველი. გიორგი მეშვიდეს ვაჟი ალექსანდრე პირველი დიდი. გიორგი მერვე, იგივე გიორგი პირველი. ალექსანდრე პირველი. კახეთის შტო. ალექსანდრე პირველი დიდი. დიმიტრი, კონსტანტინე მეორე ქართლის მეფე. დავით მეათე. ქართლის შტო. ბაგრატ მუხრან ბატონი. ბახტანგ მეხუთე. მუხრანული შტო. კონსტანტინე პირველის ვაჟი გიორგი. ბაგრატ მეექვსე. ალექსანდრე მეორე. ბაგრატ მესამე. იმერეთის შტო. გრუზინსკები. მეფე ალექსანდრე პირველი დიდი. მეფე ავგიორგი მეორე. მეფე ალექსანდრე მეორე. მეფე თეიმურაზ პირველი. მეფე თეიმურაზ მეორე. მეფე ერეკლე მეორე. მეფე გიორგი მეთორმეტე. დავითი. პეტრე ბაგრატიონ გრუზინსკი. ნუგზარ ბაგრატიონი. ანა ბაგრატიონი. ბაგრატიონ მუხრანელები. მეფე ალექსანდრე პირველი დიდი. დიმიტრი. მეფე კონსტანტინე მეორე. ბაგრატ მუხრან ბატონი. ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზი. ლევანი. მეფე ვახტანგ მეექვსე. ბაქარი. დავით ბაგრატიონი. ჯერ გავზარდოთ მშობლები, მშობლებსაც უნდა, მე მგონი, ბევრს გაზდა. პირველ რიგში უნდა იფიქროს ქვეყანაზე, ეს ასე ადვილად არ ხდება. რა თქმა უნდა შეუშლის, რატომ უნდა იზრდებოდეს ჩვილი უმამოთ, ანუ დედოთ, ან რაც ნაკლულ სიტუაციაში და სამწუხაროდ მე აქ ვხედავ კიდევ არაკეთილ მოსურნე ძალებს, რომელსაც აწყობდე. უფლის კვართისა და საქართველოს არწივის დინასტიური ორდენის საქართველოს რექტორი სიმონ კოპაძე. სპირდიან ბანგაში ბავშვი გაიზარდა, ზედი არ იქნება. მამამ მიუვატყო პირველი, როგორც კი ახდება ეს, სიმონ იმსახურა საქართველოს არმიის ყველა სახეობაში. ავიაცია, ფლოტი, სახმელეთო ნაწილი. ჩვენ ვერ ვანდობთ ახალგაზრდას თუ ბავშვი იქნება მის აღზრდას რომელიმე პოლიტიკურ პარტიას ან რომელიმე ერის ადამიანს, რომლის მთელი აზროვნება მიმართული იმისკენ, რომ ჩაიგდოს ძალაუფლება თავის ხელში. ამ გრძელი უნდა იყოს ქართული ეკლესია, მართლმადებელი ეკლესია. თქვენ ბაგრატიონების ქორწინება გაინტერესებთ, მე გეტყვით, რომ ეს ყოველთვის იყო პოლიტიკური აქტი. აუცილებლად ისეთი ამაღლებული და წინდახედული ნაბიჯი უნდა იყოს, რომ საქართველოს სასიკეთოდ. იქნება ბიზანტიის პრინცესა და ანდრონიკაშვილები არიან, კომნენები, ბიზანტიიდან მოდიან. ვინ იქნება ტახტის მემკვიდრის საცოლე? ვერსიები პრესაში. Mariam, Sidonia, Julia, Ernestine, Andronikashvili, Princesa von Sachsen-Altenburg. ჩემი მეუღლე არის ჰანს, ტიტული ესეთია, პრინც ფონ საქსენ-ალტენბურგი. მისი ბაბუა, როგორც ჩვენ ვისაუბრეთ, იყო უკანასკნელი მთავარი საქსონიის სამთავროსი. 1917 წლამდე იყო მეფე, ასე ვთქვათ, და შემდეგ უკვე მთავარი. ეს არის ჩემი გერბი, კი. ეს ორი ხელი გამოდული ორი იმპერიის, ნიშნავს ბიზანტიის და საქართველოს, რომლებიც ერთმანეთს ესე საერთოდ უჭირავთ გვირგვინს. ყველა მონახავთ თვითონ საქართველოში კერავები, რომლებმაც ძალიან ჩემთვის ესეთი სიურპრიზი იყო, სასიამოვნო ესე ცნება. უკვე ჩემშვილს გადავეცი, მაგრამ ეხა ცოტა ხნით დავრჩა. საქართველოსთვის ბუნებრივია
კონსტიტუციურ მონარქია რეფერენდუმი აუცილებლად იქნება საჭირო. ეს არის ბაბუას ბაბუა, ხო? დიდი ბაბუას მამა არის, ხო? გადავშალოთ, ეს ვინ არის? ეს კიდე შენ. ძალიან ბევრი ოჯახი რეპრესირებული დარჩა 24 წლის 17 წლის 30 წლის შემდეგ სამართლიანობის აღდგენა მეთვლი რომ არ მომხდარა. ოკეი. Yeah, პოლიტიკოსების გეგმები 5-6 წელზეა გათვლილი, მონარქები კი თაობებზე ფიქრობენ. არსებობს სულთა კავშირი ჩვენმა ურთიერთობამ, ჩვენმა მშობლებმა, ჩვენმა წინაპრებმა უნდა გაგვაძლებინონ ჩვენ აქ ყოფნა. ყველა საქართველოში ეძლევა ლოცვა კურთხევა, რომ ჩვენ შევავედროთ ჩვენი წინაპრები მშობლებიდან დაწყებული და ავიდეთ მაღლა. იმ სანატორიუმი და გადმოვიხედი ქია გადავხედე იმ ტბას, სადაც ისიც იქ იყურებოდა ალბათ, აი იმ ხიდზე, სადაც ახლა განახეთ ნინა და ნიკოლოზი იქ გადაგვიღომენ და დედაჩემს ჩემო მეუღლემ სურათი და რაღაც თითქოს ის ხიდი გაგრძელდა. ჩატეხილი ხიდი, რაც ვთქვათ, ფიზიკურად შეიძლება მისი საფლავი არ ვიცით ჩვენ. მაგრამ რა ვიცი, მე მგონია, რომ რაღაცა ჩემი პატარა მისია მოვიხადე მის წინაშე და ჩავედით. მოვინახულეთ და პატივი მივაგეთ იმ ადგილს და იმის მერე ძალიან მიყვარს ლუცერნი. ეს მგონია, რომ რაღაცა ჩემი ნაწილი არის იქ. და ამის მერე ეს არ გაჩერებული, ჩემი მეუღლე მოვიარეთ ყველა, სადაც კი წერილებია, საიდანაც კი მოწერილი, შემდეგ უკვე ზაალის ბაბუაჩემის, მოვიარეთ ნანტი, ნიცა და მთელი ის ქალაქი, ნუ გერმანიაში ყველა ქალაქი, რომლიდანაც უამრავი წერილებია. და რაღაცა ესე გამომივიდა მოგზაურობა წარსულში, შეხვედრა ჩემს წინაპრებთან, ჩემი შეხვედროც მეუღლესთან ალბათ ასე იყო განკუთვნილი, იმიტომ რომ მასთან ერთად ვიმოგზაურე ნამდვილად ჩემს წარსულში, ის რაც საქართველოში ვიცოდით, საქართველოში ვიმოგზაურეთ და დანარჩენი შეძლების და გვარად მოვიარეთ ყველა ის ადგილი, სადაც ბაბუა ან ბაბუის დედმამა ცხოვრობდა, მოღვაწეობდა, მკურნალობდა, სწავლობდა. რა ვიცი, გაატარეს რაღაცა ნაწილი ცხოვრების. უბრალოდ არასოდეს არ გამოხატავდა, რომ აი ეს იცით, შე რაღაცით ხარ, ან განსხვავებული, ან გვარით, ან ოჯახით, იმიტომ რომ ყოველთვის მეუბნებოდა დედაც, მამაც, რომ ეს მხოლოდ არიან იმ ადამიანების დამსახურება, ის ვიზეც ჩვენ საუბრობთ, შენს წინაპრებთან, იმათმა ეს არ არის არანაირი შენთვის პრივილეგია, იმან გააკეთა ის თავისი და შენ არაფერი არ ხარ, იმიტომ რომ შენი ცხოვრება თუ გააკეთებ, შენ იქნები ამათი გამგრძელებელი და თუ შენ
მიცხოვრები, იმიტომ რომ იცით რა, მე ისა ვარ, იმიტომ რომ ბაბუამ რაღაც გააკეთა ან ბებია, მაშინ შენ ჩათვალე რომ არაფერი არ ახარო და ჩემთვის აი ეს იყო ყველაზე დიდი გაკვეთილი. ძალიან მინდა რომ გითხრეს ერთი ამბავი ჩემს ცხოვრებაში, რაც მოხდა და რაც მე ამით დამძვილად ვარ ამაყი. მინდა რომ ეს ჩემი სიხარული გაგიზიარო და გადმოგცე. ჯერ ისე ძალიან საოცრად შევხვდი ჩემს მეუღლეს და ესეც ყველაფერი ვთვლი რომ არისო შემთხვევით, მაგრამ ამაზე შემდეგ თუ დრო იქნება და ჩვენ ხა შენ იცი, მაგრამ საზოგადოება მარტო დიდი ხანი არ ყავდა შვილი, ძალიან დიდი ხანი და უკვე ისეთ ასაკში გავთხოვდი რომ მაშინაც კი უკვე სარისკო იყო და თითქმის ყველა მხელი ჩაიქნია, უკვე 12 13 14 წელი დიდი დროა და ასევე თუ გავითვალისწინებთ ჩემს ასაკს. სულ მქონდა თავში რომ აი გამორიცხულია რომ მე არ გავაგრძელო ის რაც აი ამათ ჰქონდათ ამ წინაპრებზე, ეს არ გადავცე ჩემს შთამომავლობას. მე და ჩემი ოღონდ სულ დავდიოდით ისეთ ადგილებში სამოგზაო, როდესაც იყო ეს წმინდა ადგილები ევროპაში და სხვათა შორის მე არც მითქვია ჩემი მეუღლეს, ეს თავისთავად მას დავყავდი ესეთ იმაში და ყველგან ყოველთვის ამას ჩემთვის ჩემებურად ლოცულობდი, ყველგან ევროპაში ყველა ადგილას და ბოლოს ყველაზე საოცარი ის იყო რომ აი იმ წელს, როდესაც მე დავორსულდი, ჩამოვედი საქართველოში. ცოტა ხნით ჩამოვედი ძალიან და დედა მითხრა რომ იცი რა, ეხა ესეთი ჯგუფი მიდის ტაოკლარჯეთში და ეხა შენ ჩამოხვედი და მე როგორ წავალო და უცბად ხო რაღაცა გაგინათება, უთხარ როგორ არა შენ წახო და მეც წამოვალ როგორც გინდა, მეც უნდა წამოვიდე. წავყევი დედას ტაოკლარჯეთში და მოვილოცე ეს ყველა ადგილები ჩემთვის, ყოველთვის ერთადერთი რითაც ვიწყებდი ამ იმას იყო ეს ჩემი სათხოვარი და დაუბრუნდი წავედი გერმანიაში. გაჩნდა ჩემი ქალიშვილი მარიამი და ეხა ვარ ძალიან ბედნიერი და ეს ყველაფერი მე ვიცოდი რომ ესე მოხდებოდა და აი ეხა მინდა შემიძლია ვთქვა მართლა ამაყო, შეიძლება ეს ვიღაცისთვის არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ჩემთვის მე მაგალითად ვთვლი რომ რაღაცა მისია შევასრულა. ის რაც მე გადმომცა მამამ და როგორც მე გავიზარდე, მე ყავს ის ადამიანი, რომელსაც შემიძლია ეს გადავცე. ეს ჩემი მეუღლეს გაკეთებულია. დიდი გენეოლოგია მისი მხრიდან, ჩემი მხრიდან და ბოლოს მთავრდება მარიამით. ეს მარიამის დაბადების შემდეგ გააკეთა. მისი ტიტული ასეთი: ჰანსი პრინცი ფონ საქსენ-ალტენბურგი. და როდესაც მოიყვანს მეუღლეს, შემდეგ ემატება ტიტული ჰერცოგი ეს გერმანიაში. ასევე აქვს ტიტული შოტლანდიაში, ინგლისში ეს ბარონ ოფ კენესბი ესე ქვია და აი ეს ძილო შოტლანდიის მიწაწყალი, რომლის შემდეგაც იწყება ორკნის კუნძულები, ეკუთვნოდა მას, ეკუთვნის უფრო სწორად და ახლა უკვე იმედია მარიამს ეკუთვნის. ჩემი მეუღლე ყოველთვის ხუმრობდა რომ ჩვენ ხშირად ჩავდიოდით ხოლმე წელი და ჯორჯელ სამჯერ ინგლისში, იმიტომ რომ იქ მამულებს მიწაწყალია და სოფლებია იქ ცხოვრობენ შოტლანდიელები და უბრალოდ იციან რომ ეს არის მეპატრონე მიწაწყლის, ოკეანეზე არის ულამაზესი ადგილები და რო ჩავდიოდით ხოლმე იქ ჩემი მეუღლე ამბობს ო ეხა მე აქ როგორ გავმდიდრე, იმიტომ რომ იქ არის რაღაც მოსაკრებელი სიმბოლური, ყოველთვის უგზავნიან მეპატრონეს ისინი ვინც ცხოვრობენ ამ იმაზე და ნუ ყოველთვის ასაკურელებ ჩემი მეუღლის წინაპრებმა და აწესი სიმბოლური ეს მოსაკრებელი რაღაც 1 ფუნტი თუ რაღაცა წელიწადში და მოკლედ რაღაც 500 ფუნტამდე თუ რაღაცას იღებდა ხოლმე ყოველ წელს ფოსტით უგზავნიდნენ ძალიან პუნქტუალურად და ნუ ამაზე ვხუმრობდით რომ ჩვენ შოტლანდიიდან გვაქვს ესეთი შემოსავალი. ეს ვხუმრობით შოტლანდიაზე, მაგრამ ნუ გერმანიაში აი ეს საქსენ-ალტენბურგის გვარი, ეხა საქსონია მოგხსენება მიწა და იყო ყველაზე დიდი სამთავრო, სანამ კაიზერი 17 წელს გააერთიანებდა და გერმანიაც შეკრებდა ამ სამთავროებს და ერთ-ერთი ამ სამთავროს მთავარი ბოლო მთავარი იყო ჰანსის ბაბუა. ერნესტ ფონ საქსენ-ალტენბურგი იყო საქსონიის ბოლო მთავარი.
და მათი გვარი არის ერთ-ერთი უძველესი პარამარტო გერმანიაში, ევროპაში, 805 წელს არის პირველად შეტანილი ხელნაწერებში. აი თუ შეხედავთ აი გერბს, რომელიც ჩვენ საქორწილო საჩუქარია, ეს არის რასაკურველი ანდრონიკაშვილების გერბი და ხა ანდრონიკაშვილების ისტორია ალბათ უკვე ცნობილია ბევრჯერ ნათქვამი, რომ კომნენოსებიდან მოდიან საბერძნეთიდან. Იქაც არის შერეული ქართული სისხლი, იმიტომ რომ დავით აღმაშენებლის ქალიშვილი კატაი გააყოლეს ბიზანტიის იმპერატორს, რომელთა შვილიც იყო ზუსტად ეს ისააკ კომნენოსი, რომელიც არის ჩვენი წინაპარი. Და პირდაპირი წინაპარი უკვე ალექსიუსი და ამიტომ ორი ხელია გაწვლილი ერთი გვირგვინისკენ, ესე იგი ბიზანტიის და საქართველოს. ეს არის ჩვენი ანდრონიკაშვილების გერბი. რაც შეეხება ჩემი მეუღლის გერბს, ხო, აი საქსენ-ალტენბურგი, ეს უკვე მარტო საქსენ-ალტენბურგის გერბი არ არის, ეს არის მთლიანად საქსენ-ალტენბურგის გერბი, არის აი ყვავილი და შემდეგ გვირგვინი მწვანე, გადაჭრილი ყვითელი და მწვანე პატარა შუაში. დანარჩენი არის ის შვიდი სამთავროების, აქ უკვე დაყოფილია ხა კობურგის, მაინეგენის, საქსენ-მაინეგენის, საქსენ-კობურგი და ასე შემდეგ. ეს ყველას იმათ ჰქონდა თავიანთი გერბები და ეხა ბოლო საქსენ-ალტენბურგმა შემოიკრიბა ყველა, იმიტომ რომ დარჩა ერთადერთი შტო. და ამ ერთადერთ შტოშიც დარჩა ერთი მამაკაცი, ანსი ჩემი მეუღლე ეხლა დღეს. გერმანიაში ვინც ნამყოფია და ქალაქ ალტენბურგში, ათეულშია შესული გერმანიის იმდენად მშვენიერი და მნიშვნელოვანი სასახლე, ეს ალტენბურგების სასახლე, სადაც მისი ბაბუა ცხოვრობდა, იქ დაიბადა, იქ გაიზარდა. მერე სასახლე ჩამოერთვა გიტლერის შემდეგ. ჩვენი ამ ორი გენეოლოგის შეერთება და რეზულტატი არის ჩვენი ქალიშვილი მარიამ, სიდონია, იულა, ერნესტინე, ანდრონიკაშვილი, პრინცესა ფონ საქსენ-ალტენბურგი. და ეს მთლიანად ყველა მისი სახელი და ყველა მისი ტიტული და გვარი უწერია თავის გერმანულ პასპორტში. მართლაც ცოტა ბიუროკრატიული ქვეყანაა გერმანია და ჩემ მეუღლეს დიდი დრო დაჭირდა, რომ მათ გააფართოვეს სპეციალურად პასპორტის ის გრაფა და ჩაუწერეს ყველა თავისი სახელი გერმანელებმა. ეს არის ჩვენი მარიამი. ჩემ მეუღლე ყოველთვის ახსენებს ამას, რომ ჩვენ გვყავს საერთო წინაპარი ალექსის კომნენოსი, ყველაზე მნიშვნელოვანი 28 თაობის წინ ყავდა საერთო ალექსის კომნენოსი, რომელიც შემდეგ მისი ქალიშვილი გათხოვდა უკვე იქ ჯვაროსნების დროს, მოკლეც და მათი შთამომავალი უკვე ერთ-ერთი იყო ჰაინრიხი, რომელმაც მოიყვანა თეოდორა და ვენა, ვინც ჩამოაყალიბა და მთელი ეს ის ავსტრია. მოკლედ, ეს ალბათ ჩემი მეუღლე უკეთესად იტყვის, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ დასაწყისში ყოველთვის უცხოეთში, როდესაც აცნობდა ჩემ თავს, ეუბნებოდა, ეს არის ჩემი შორეული კუზინა, ჩვენ 28 თაობის წინ ბიძაშვილები ვიყავით. ჰას გერმანიაში შევატყობინე, რომ გადაღებაზე მოხვედით და ისიც გვეტყვის ალბათ რამეს, ოღონდ ამჯერად სკაიპით. ეს გვირგვინი არის ასლი ჩვენი საგვარეულო გვირგვინისა, რომელიც ერთ-ერთი ომის დროს იყო მოპარული. ამიტომ მე გავაკეთებინე მისი ასლი საქართველოში, ქართველ ოქრომჭედელს. განა რა არის ამაზე უკეთესი, რომ ის შეიქმნა ოქროს საწმისის ქვეყანაში. შემდეგ აღმოვაჩინე, რომ ჩემი ბაბუა და სხვა წინაპრები, პრინცი ალბერტი, იყვნენ საქართველოში. და ბოლოს, ჩემი საქართველოში მე-17 ვიზიტის დროს შევხვდი ნანას. და აი, თქვენს წინაშე მშვენიერი რეზულტატია ჩვენი ქალიშვილი, მარიამი.
ამერიკასა და გერმანიაში ცხოვრების პერიოდში მე და ჩემმა მეუღლემ ვიმოგზაურეთ თითქმის მთელ მსოფლიოში და ძირითადად ჩვენ მოგზაურობდით იმ სამეფო კარებზე, სადაც ჩემი მეუღლე მაცნობდა მათ და მე მინდა ვთქვა, რომ თითქმის ყველა ევროპული სამეფო კარი დაკავშირებულია ოჯახურად ჩემი მეუღლის ოჯახთან, არიან ნათესავები, ან ზოგი წინაპარია, ზოგი ნათესავია. Არის ახლო ნათესავი ასევე რასაკვირველია ინგლისის სამეფო კარზე, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ინგლისის სამეფო კარი და მეფე იყო გერმანელი, უბრალოდ შემდეგ რევოლუციის და იმის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ შეეცვალათ ვინძორებზე. ასე რომ ჩვენ ქონდა ბევრი საინტერესო შეხვედრა თითქმის ყველა ევროპულ სამეფო კართან. ეს არის ლედი სტრატმორი, შოტლანდიის ჰერცოგინია, მისი სასახლის შესასვლელთან. ეს გახლავთ ჰერცოგი სტრატმორი, მეუღლესთან ერთად. აი აქ ხვდებით ესპანეთის მეფეს ხუან კარლოს. ალბათ ჩემ შულს უფრო მეტი პასუხისმგებლობა ექნება თავის ცხოვრებაში. მას არამარტო ეს მხარე აწევს მხრებზე, არამედ მამამისის გამომავლობა. ეს სამყარის აღერებული იყო მინუსი გახლავთ ის რომ მათი უშუალო წინაპრები არ ყოფილან ქართლის არ ყოფილან მეფეთა ტიტულის მატარებელი ზოგადად აქ მომგონილი ეს იყო ხარვის სენის საკათედრო ტაძარში გერმანელი პრინცი ჰანს ანტერბურგის და ქართველი არისტოკრატის და ანდრონიკაშვილის ძალიშვილი მარიამ სარსთან ანტერბურგი მონათლეს. პრინცესას ნათლეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უმნიტარესი ილია მეორეა. ნათლობის შემდეგ პატრიარქმა ნათლული რეზიდენციაში მიიღო და დალოცა. დღეს ვარ ძალიან ბედნიერი, პირველად ვიყავი ძალიან ბედნიერი, როდესაც მე შევხვდი ჩემ მეუღლეს და ჯვარი დავიწერეთ, შემდეგ როდესაც მთავარ მანამდე ჩემი მეუღლე როდესაც გაქრისტიანდა და ასევე მამა გიორგი მონათლა. კიდევ ერთი ქრისტიანი შეემატა როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანი, როგორც საქართველოს მრევლს, ისე გერმანიაში მართლმადიდებელ მრევლს. თუ ძალიან გვიხარია. დედა ყავს ანდრონიკაშვილის ქალი, მამა ყავს არანაკლებ გვარის მქონე იქ გერმანიაში პრინცების შთამომავალი, თვითონაც პრინცია, ჰანს ალტენბურგი და ვიხარია და კარგია.